საგანგებო განცხადება და ვიდეო მასალაში რადგან საქმეთა სამინისტრომ დღეს დაარცხა განცხადებაში ნათქვამია რომ პოლიციელის დადაბირების მცდელობისთვის ქართული ოცნების ორი წევრი დაატოვა. სამინისტროს ცნობით ქართული ოცნების აფხაზეთის ახალგაზრდული ორგანიზაციის თავმჯდომარე ირაკლი პერტენავა და პოლიტიკური პარტია ჩვენი საქართველო თავისუფალი დემოკრატების აფხაზეთის ორგანიზაციის აღმასრულებელი მდივანი ზურაფიფია ახორციელებდნენ საქართველოში რადგან საქმეთა სამინისტროს კონტრზაზვერვის დეპარტამენტის ოპერატიულ ტექნიკური სამართლოს პირველი განყოფილების პირველი ქვეგანყოფილების უფროსი ოპერატიული თანამშრომლის კახა ბაღათურიას დადმობირებას. ამ ორ ადამიანს ბრალი ედება პოლიციელის მოსყიდვის მცდელობაში. როგორც საქმის მასალებიდან ირკვევა, ისინი დაუკავშირდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს კონტრაზვერვის დეპარტამენტის ოპერატიულ თანამშრომლის კახა ბაღათურიას. და სთავაზობდნენ მას ფულო დანაზღაურებას და უსაფრთხოების გარანტიებს. აი ინფორმაციაში რამდენს შედა იხდის კლასი. შენ მე მეკითხებოდი რა, აი რაღაც აი შენთვის რა მაგალითი მოგიყვანე და ხოდა მე მოგიყვანე მაგალითად ნიშ მაგალითს რომ ინფორმაციას მე შენ ერთად გითავდე და აი ინფორმაციას. მინიმუმ ბეთის. შემთხვევაში რა